მეგობრებო, ახლა მე ვიმყოფები პატარა ქალაქია, ძალიან პატარაა რაცა. ეკლი, ასე ქვია ამ ქალაქს და ახლა ჩემდა სამწუხაროდ და საუბედუროდ კიდევ ერთხელ მინდა ახალგაზრდობას მოუწოდო მათემატიკას თუ არ ისწავლი, ნუ ისწავლი ბოლო-ბოლო უცხო ენა ისწავლე აუცილებლად. და ახლა მე რო ვკითხო ერთი რა ზეიმობ თქვა, მაგდენი არ ვიცი, მაგრამ ნუ რაღაცა ზეიმობენ. და ახლა ეს მიტომ მინდა ჩავწერო ორმაისობა გამახსენდა ახლა დგება ქუთაისში, სადაც დახარჯავენ ქვეყანა ფულს, ჩაყრიენ, დედასუტირებენ, როცა სტატისტიკის სამართველოა თუ რაცხა უბედურობა გამოაქვეყნა, რომ იმერეთი და ქუთაისია ყველაზე მასშტაბური რაოდენობის ემიგრაცია და მოსახლეობის შემცირება. იმის მაგივრად ამ პრობლემების გადაწყვეტაზე იფიქროს ქალაქის მერმა, მაგ დედააფეთქებულმა. არ შეგარჩენთ, ჩამოვალ არ შეგარჩენთ, ყველა კაპიკს დაგათვლებიებ თქვენი დედა. აი მჯერა რომ ასე იქნება. და აი ნახეთ რა ბედნიერი სახეებით მოხუცები, პენსიონერები, ახალგაზრდობა არიან რა, ფანტანია ეგერ გახსნილი და ანსამბლიც უკრავს, როგორც მითხრენ და როგორც გავარკვიე ასე თუ ისე. არა ფულს იხდიან და მერია კი არ ხარჯავს ფულს. აი თვითონ უხარიათ რა, აი და გაცემენ სიყვარულს, ნახეთ რა, აი ესაა ბედნიერება, ესაა ევროპა თქვენ დედააფეთქებულობო და არა მოჩვენებითი კონცერტები და მოჩვენებითი რაღაც სისუნელეები რა. ნახეთ, ნახეთ რა, უწრუპუნებენ შამპანურს, მიდი. ბანდა გულიაეთ. ატამან ჟენიცა ბანდა გულიაეთ. რა ვიცი, არ გვინდა ასე ბედნიერები ვიყოთ, ასე გაღიმებული სახეებით ვიყოთ, არ გვინდა. თქვენ არ გინდათ, არ გინდა, მაგრამ შვილებს და შვილიშვილებს რას ერჩით, დედა აფეთქებული. შვილებს და შვილიშვილებს რას ერჩით, თქვენ დედა აფეთქებულებო. ნახეთ რა. აგერ ბავშვებისთვის რაღაც სათამაშოც მოუწყვიათ. არ ვიცი, არ ვიცი რა. ჭაობი გვინდა მანდა მაინცო, ამნაირი სისუმდავე და ამნაირი სიმბერი არ გვინდაო რა. მთავარია კობახიძე გვყავდეს კარგად, დინარაძე გვყავდეს და რა ზარქუა გვყავდეს კარგად და ძმანი მისნი რა. და კალაძე გვყავდეს კიდევ კარგად რა. ეხ, ჩვენ პატრონს უბედურს. ვაი ჩვენ პატრონს.